ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებებზე ორიენტირებული სასწავლო საღმზრდელო პროცესი, თანამედროვე ინვენტარი და სასწავლო პროგრამების მრავალფეროვნება. ეს ქიდლენდია. რუსთავში ერთ-ერთმა საუკეთესო კერძო ბაღმა დღეს ერთი წლის იუბილე გრანდიოზული ღონისძიებით აღნიშნა. ქიდლენდმა ერთი წლის იუბილე აღნიშნა. ბაღის ადმინისტრაციამ გამოსაშვები ჯგუფის აღსაზრდელებს სასწავლო წლის დამთავრება განსაკუთრებულად მიულოცა და სამახსოვრო დიპლომები გადასცა. მანამდე კი ყველა ასაკობრივი ჯგუფის ბავშვები შესწავლილი საგანმანათლებლო და კულტურული პროგრამებით მშობლებისა და მასწავლებლების წინაშე წარდგნენ. ძალიან კარგი ღონისძიება გამოვიდა, ბავშვებმა გამოავლინეს ის ცოდნა, რაც მთელი წლის განმავლობაში მიიღეს. ესეთი ღონისძიებები ქიდლენდისთვის ზოგადად უცხო არ არის და მთელი წლის განმავლობაში ბავშვები ჩართული არიან ხოლმე ისეთ ლამაზ პატარ-პატარა დღესასწაულებში. 21 საუკუნეში ძალიან ბევრი რამ არის შესაძლებელი ბავშვების მომავალი თაობის აღზრდის საკითხშიც და ჩვენ ორიენტირებული ვართ ამ საკითხზე. თანამედროვე თაობის აღზრდა კომფორტულ გარემოში ეს კერძო ბაღ ქიდლენდის პრიორიტეტია. განსაკუთრებული და კომფორტული გარემო პატარებისთვის ევროსტანდარტების შესაბამისი ინვენტარი და რაც მთავარია მაღალკვალიფიციური პედაგოგები, რომლებიც ბავშვის ინდივიდუალურ საჭიროებებზე ორიენტირებულ სასწავლო საღმზრდელო პროცესზე არიან პასუხისმგებლები. მადლობა მინდა გადავუხადო პირველ რიგში მაიკოს, გამგეს, რომელსაც გაუჩნდა ეს იდეა, ასეთი კარგი ბაღის გახსნის და ყველა იმ თანამშრომელს, რომელიც ასე დაუღალავად ზრუნავს ჩვენი ბავშვების გონებრივი თუ ფიზიკური განვითარებისათვის. ძალიან ბევრი რამე ისწავლეს ბავშვებმა, ფაქტიურად ინგლისურად, რუსულად ლაპარაკი დაიწყეს, ჩაატარეს ღია გაკვეთილები. ქიდლენდს ქალაქში არსებულ სხვა კერძო ბაღებისგან თანამედროვე ინტერიერი, მყუდრო გარემო, მრავალფეროვანი სასწავლო პროგრამა გამოარჩევს. ასევე მშობლებთან რეგულარული კომუნიკაცია და მცირერიცხოვანი ჯგუფები კერძო ბაღის სავიზიტო ბარათია. აქ პატარები შემეცნებით გაკვეთილებთან ერთად რუსულ და ინგლისურ ენასაც ეუფლებიან. პატარებისთვის ხელმისაწვდომია მუსიკის, ხელოვნებისა და ჭადრაკის შესწავლაც. ქიდლენდი მუდმივად განვითარების პროცესშია. მთავარ მიზანს კი თანამედროვე, განვითარებული და სრულფასოვანი თაობის აღზრდა წარმოადგენს.